ბიჭო, ტვინები გამოგირეცხეს ვიღაცამ. მაჩვენი გადამიშალი და მაჩვენი. აი ეგ არა წერია რომ ტვინი გამორეცხილი გააქვო მაგას. არა გაქვს მაგაში ფაქტი, ვერ მარტო ლაპარაკობ ერთი და გამომიტავი. შენ ამტკიცებ რამესა? მე რასაც რაც გათი შეედგა. ხელი ბიჭო. რა და მე რაც ამჯერა არა ბიბლიაში გადაგიშლი გაჩვენებო. შენ კიდე არ ბიბლიაში კი არ გადამიშლი. რო ბრაზდები და ხალხს რო უყვირი ეგრა. ნათარგმნ გადამიშლი შენა. რომელიც ვიღაცა რასელის ხელმძღვანელობით თარგმნეს. და დედამოტყრული სოროსის. მორჩი ახლა. გიტყდება სოროს რო აგინე მაგის დედა შევეცი. რათი შეეხო? დავაფიქსიროთ კარგად. რასელი კაი ტიპი იყო? ნუ კაი ტიპი იყო. ის იმდენი იმის დედა შევეცი, რაც ნარკოტიკები და იარაღით მოვაჭრე იყო. შემოწყო ტელეფონს და გადაუყვე. მიდი. პატარი გასიე ტელეფონი. ამას არ შემო, სერგუას უღებს მო. სული რა? სული. სერგო აბა გაიღიმე სერგო. შენ ზრუნავ და შენ კიდე გვირყავ აბა. სერგო გაიღიმე. გვეუბნები გასცემ მეთქი ტელეფონი. სერგო. გამომხედე სერგო. საცოდავები გო? საიდანა ვარ საცოდავები ძმაო? თქვენი ძახით აქ უბედური საცოდავიო და მე არ საცოდავ პირიქით აქეთ. რატო გაგიჟდი ახლა? რატო გაგვიწყრი? ბევრი ფსიქიურად დაავადებული ვნახე, ვისაც ჩვენ მეგონეთ საცოდავები. ფსიქიატრიაში, ბევრი და რო გვეცოდებოდა ისენი არა, იმათ ჩვენ ვეცოდებოდით ხოლმე. და არ უნდა თქვა საცოდავი, იმიტომ რომ მეფარები ზული. არა, საცოდავი ხარ, აბა მაშა მე არა ვარ საცოდავი. მეცოდები და იმიტომ ხარ საცოდავი. სად პირიქით მე მეცოდებიან აქეთ რომ გადიან ეკლესიაში და ბიბლიაში ვერ გეტყვიან რა. თქვენ სადა გაქვთ სალოცავი ადგილი, თქვი აბა? ეკლესიაში რომ დავდივარ გეცოდები? არა, დადიან ბევრი მიდის და ეკლესია ღმერთის სახლი რო არის ეგ არ წერია? ეკლესიაზე არა, ის არის ღმერთის სახლი. აუცილებელი არ არის აშენება და თქვათ აი ეგეთი რაღაცა. სამეფო სასახლის აშენება ხო აუცილებელია რა? ეგ არის შეკრების ადგილი. თქვენა დაბალ ფენებსა ფულსა გძალავენ, იმენა ხმარობენ როგორც უნდათ, მაღალი ფენები მდიდდებიან ძმაო. არა. და მაგიტო ხარ საცოდავები. ესე მოიქეცთ, ესე იქცევით, ხო გეტყვიან იარაღი აიღეთ ხელში, ხვალ იარაღს აიღებთ ხელში. ცელო ჟაკა კი წაიწევი ხარ ჩემი აზრით. საცოდავი და უბედურია რა.